საბავშვო სპექტაკლი. პეპას საბავშვო ბაღში სპექტაკლი წითელ ქუდა იდგმება. ზღაპარი წითელ ქუდაზე. მაშა! ყველა ბავშვი მონაწილეობს სპექტაკლში. ყველამ თავ-თავისი როლი სახლში უნდა ისწავლოს. პეპა ითამაშებს წითელ ქუდას. დედა ღრუტუნამ მას ფორმა შეუკერა, ხოლო მამა ღრუტუ ეხმარება როლის სწავლაში. აბა პეპა, რა უნდა თქვა? მე პატარა წითელ ქუდა ვარ. კეთილი. შემდეგ? მე მივდივარ სტუმრად ჩემს ბებიასთან. მე მივდივარ სტუმრად ჩემს ბებიასთან. ყოჩაღ პეპა. ლეკვი დენი ასრულებს რუხი მგლის როლს. ბებია და ბაბუა ეხმარებიან მას როლის შესწავლაში. მე საშიში რუხი მგელი ვარ. დენი, ეცადე არ გაგეცინოს. შენ ხომ საშიში მგელი უნდა იყო, დენი? აბა ასე სცადე. მე ვარ ბოროტი და საშიში რუხი მგელი. მე ყველას გადაგყლაპავთ. გასაგებია? დიახ, ეს მართლა საშიში იყო. პონი პედრომ უნდა შეასრულოს მონადირის როლი. ის გადაარჩენს პეპას და დაამარცხებს საშიშ მგელს. მე მონადირე ვარ და პედრო მორწყვობს. ნეი. ასე თქვი, მე შენ გაგაგდებ ბოროტო მგელო. წადი აქედან, ცუდო მგელო. კარგია, პედრო. რებეკა ითამაშებს ბებიას როლს. რა უნდა გავაკეთო, დედა? მახლა ვნახოთ. სპექტაკლის დასაწყისში მგელი ჩაგკეტავს კარადაში, შემდეგ კი დასასრულს მონადირე გაგათავისუფლებს. შენ კი მადლობას გადაუხდი. გმადლობთ. ყოჩაღ, რებეკა. სპექტაკლის სანახავად ყველა ბავშვის მშობელი მოვიდა. ძვირფასო მაყურებლებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სპექტაკლ წითელ ქუდას სანახავად. გაიცანით მსახიობები. გთხოვთ. გთხოვთ, ხელი არ შეუშალოთ მსახიობებს. არავითარი ფოტო გადაღება. ახლა კი სპექტაკლი იწყება. ბებია სახლში წევს. ნეტა ვინ მოდის მის სანახავად? მე, საშიში რუხი მგელი ვარ. ყოჩაღ, დენი. დენის დაავიწყდა სიტყვები. ბებია, ახლავე შედი კარადაში. ახლავე შედი კარადაში. საშიშმა მგელმა თავი ყველას ბებიად მოაჩვენა. ო! მე პატარა წითელ ქუდა ვარ. მე მივდივარ ბებოს სანახავად. ყოჩაღ, პეპა. მამა, ფოტო გადაღება არ შეიძლება. უფს. მაპატიე პეპა. განაგრძე. მე მივდივარ სტუმრად ბებიასთან. შენ არ გავხარ ჩემს ბებოს. როგორი დიდი თვალები გაქვს? როგორი დიდი კბილები? შენ არ ხარ ჩემი ბებია. შენ ხარ საშიში რუხი მგელი. მიშველეთ, მიშველეთ. ნახეთ აქ ვინ ყოფილა? დროზე მოგვისწრო. ეს მონადირე პედროა. მიშველეთ, მიშველეთ. დროზე მოგვისწარი. ეს მონადირე პედროა. პედრო ცოტას მორწხვობს. პედრო, გინდა მე გამოვალ შენთან ერთად? დიახ, მინდა. შენ ძალიან ცუდი მგელი ხარ. მე შენ გადაგარჩინე, ბებია. მაშა! გმადლობ. ბრავო! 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 საუკეთესოდ ითამაშე. აი, თითქმის ჩემსავით..